Საკრებულოს დეპუტატის სოფო ჯაფარიძის განცხადებით, იმ დროს, როდესაც ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა არის მძიმე, პარტიის თავმჯდომარის არჩევნების ჩატარება უდროო იყო. მან ნაციონალური მოძრაობის ოფისში გამართულ ბრიფინგზე მხარდაჭერა ნიკა მელიას გამოუცხადა. Როდესაც პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სულის ჩამდგმელი სიცოცხლე არის უდიდესი საფრთხის წინაშე, ფიქრობ და ვთვლი, რომ სრულიად უადგილო და უდროო იყო პარტიის თავმჯდომარის არჩევნები. Ფიქრობ, რომ ახლა ყველას ყურადღება სწორედ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადარჩენისკენ უნდა ყოფილიყო მიმართული და როდესაც ამას შევძლებდით, აუცილებლად მას შემდგომ უნდა ჩატარებულიყო აღნიშნული არჩევნები, რომლის ინიციატორი სხვათაშორის სწორედ ნიკა მელია იყო. Ფიქრობ, რომ თავმჯდომარის სკამს არ საჭიროებდა მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლისთვის ბრძოლა და თუ ვინმე სამის სურვილი ჰქონდა, შეეძლო თავმჯდომარის სკამის გარეშეც ებრძოლა და ჩემთვის ეს არგუმენტი და აი ეს ყველაფერი იყო სრულიად არადამაჯერებელი.